Rostavis sacrebulo mori 2023 წლის ბიუჯეტის პროექტი ჩააგდო. Დოკუმენტს მხარი არ დაუჭირეს პარტია საქართველოსთვის წევრებმა, რომელთაც გადამწყვეტი ხმა ჰქონდათ. კენჯისხრას ნაციონალური მოძრაობა არ დასწრებია. მათ ხდომა პროტესტის ნიშნად ორჯერ დატოვეს. განხილვის პროცესი კი ხმაურის ფონზე წარიმართა. ოპოზიციის გადაწყვეტილება რუსთავის განვითარების საწინააღმდეგოდ უკვე შეფასდა ქალაქის მერიაში. Socialuri da infrastructurului programe bi, jandatsua ganatleba, esim mimartuleba ta arasruli chamonatualia sadat stagegmili programe bi skankhortsileba sheidzleba saptkhis kveshdadges. Mizezi Rustavis opozitsiuri sakrebulos dghevandeli gadatsqvetileba. Gakharias partiis tsevrebma, romeltats sakrebuloshi gadamtsqveti khmaqs, Rustavis 2023 tlis byudzhets mkhari ar daujires. Kenchisqreshi monatsileoba ar miughia natsionalur mozraobas, mat tskhdoma dges ramdenjerme datoves. Tskhdomaze პირველი დაპირისპირება მოხდა ნინო ლაცაბიძის მოხსენებას. Თელმა ქალაქმა დაინახა, როგორ გაიქცნენ ბიუჯეტის პროექტის მნიშვნელოვანი ნაწილის სოციალური პროგრამის განხილვისას ხდომიდან საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი დოდა შეროზია და მისი მოადგილე არც ერთი განხილვა არ ყოფილა საქმეზე ორიენტირებული. Ხდომაზე ნაციონალური მოძრაობა ნახევარსაათიანი შესვენების შემდეგ ისევ დაბრუნდა, თუმცა რამდენიმე წუთში კვლავ პროტესტის ნიშნად დატოვა. ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა კითხვა-პასუხიც. Când armoget gine, tu ketesi. 2 milioane, calbatonat, 2 milioane, argaut, sakit huli. Argaut, sakit huli. 2 milioane, armoget, 2 milioane, da, Švica, ugnebit, musahleoga. Populisti, harte, hare, se spune kete. Cartul ოცნებაში პარტია საქართველოსთვის წევრების დღევანდელი გადაწყვეტილება დესტრუქციულ ქმედებად შეფასდა. Ითქვა, რომ გახარიას გუნდის წევრები ნაციონალური მოძრაობის პათოსით მოქმედებდნენ. Მათთვის დაუსაბუთებელი იყო ოპოზიციის შენიშვნებით. ჩვენი პოზიცია გამოხატეთ, აქ ჩვენ ვისმენდით დღის განმავლობაში მხოლოდ შეურაცხყოფებს. Ჰქონდა წარმოდგენილი გარკვეული შენიშვნები ბიუჯეტის სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებთან დაკავშირებით. Ეს შენიშვნები არ იქნა გათვალისწინებული. Ყველა ის შენიშვნა ბრჭყალებში რაც ოპოზიციამ წარმოადგინა იყო სურვილების დონეზე, იყო საკმარისი კვორუმი და ეს იყო შესანიშნავი შესაძლებლობა და შანსი გახარიას პარტიის წარმოადგენლებისთვის ეჩვენებინათ რუსთაველებისთვის ნამდვილად საით რომელ მხარეს დგანან. Rustavis meri მიიჩნევს, რომ ოპოზიცია დღეს პასუხისმგებლობას გაიქცა და პოლიტიკური ამბიციები მოსახლეობის ინტერესებზე წინ დააყენა. Დღეს რუსთავის საკრებულოს ოპოზიციურმა ტანდემმა, როგორც მოსალოდნელიც იყო, მიიღო რუსთაველების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება და უღალატა იმ ადამიანებს, ვინც ხმა მისცა იმის იმედით, რომ საკრებულოს დეპუტატის მანდატს ხალხისთვის სასარგებლოდ გამოიყენებდნენ. Არსებული გადაწყვეტილებით საფრთხის წინაშე დგება სტუდენტების დაფინანსება, საფრთხის წინაშე დგება სოციალურად დაუცველების დაფინანსება, ჯანდაცვის სერვისების გაუმჯობესება და ასევე შეიძლება გაჩერდეს ყველა ეს დაწყებული ინფრასტრუქტურული პროექტი. Ჩვენ გამოვიყენებთ ყველა სამართლებრივ ბერკეტს, ვიბრძოლებთ თითოეული რუსთაველის ინტერესისთვის, რომ არ დაუშვათ 2023 წლის ბიუჯეტის დამტკიცება საფრთხე შეექმნა. Rustavis 2023 წლის ბიუჯეტი 87.367.000 ლარს შეადგენს, საიდანაც ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის 27 მილიონ ლარზე მეტი, ხოლო განათლებისთვის 16 მილიონ ლარზე მეტია გათვალისწინებული. 9 მილიონი ლარი კულტურის განვითარებას, დაახლოებით 8 მილიონი ლარი კი ჯანდაცვასა და სოციალურ პროგრამებს უნდა მოხმარდეს. Პროცედურის მიხედვით ახლა საკრებულო მერიას ბიუჯეტის პროექტს შენიშვნებით დაუბრუნებს, რის შემდეგაც მერიამ ახალი პროექტი საკრებულოში 10 დეკემბრამდე უნდა გადააგზავნოს.